მოგესალმებით ძმებო, დებო, მეგობრებო. დიდება უფალს. შეგვეწვიოს მამა, ძე და სული წმინდა. მშვიდობიან დილას გისურვებთ. მრავალი შობა ახალი წლები გვარგუნოს უფალმა ჩვენი თავდაბლობით, ჩვენი კაცმოყვარეობით, ჩვენი ურთიერთობით, სიყვარულით, მეგობრობით, ძმობით. დიდება უფალს, დიდება უფალს. მშვიდობიანი დილა ძმებო, დებო. წავიკითხოთ დილის ლოცვები, ვადიდოთ უფალი. დავიწყოთ პირველი ფსალმუნით. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრ მთოთასა და გზასა ცოდვილთასა არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთასა არა დაჯდა, არამედ სჯულსა უფლისასა არს ნებაი მისი და სჯულსა მისა ზრახავენ იგი დღე და ღამე და იყოს იგი ვითარცა ხე დანერგული თანაწარსა დინელსა წყალთასა, რომელან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასვივენ და ყოფილივე რა იცა ყოს წარემართოს მას. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. ამისთვის არა აღდგენ უღრმთონი სასჯელსა ჭეშმარიტად, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა ჭეშმარიტად, რამეთუ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უღრმთოთაი წარწყმდეს. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად, ამინ. ფსალმუნი მესამე ძმებო და დებო. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენი ღმერთო გვაპატიე და მრავალნი აღდგეს ჩვენზე და გვაპატიე ღმერთო. მრავალთა რქვან სულსა ჩვენსა არ არს ცხოვრებაი მათი ღმრთისა მიერ მისისასა. ხოლო შენ უფალო წე ჩემდა იყავ, დიდება ჩემდა და ასამაღლებელ თავისა ჩემისა. ხოლო შენ უფალო წე იყავი ჩვენდა, სადიდებლად ჩვენდა და ასამაღლებელ თავისა ჩვენისა. ხმითა ჩვენითა უფლისა მიმართ ღაღად ვყავთ და შესმა ჩვენი მთით წმინდით მისით. დავწევ და დავიძინე და განვიღვძე, რამეთუ უფალი მწე გვეყო ჩვენ. არა შეგვეშინოს ჩვენ ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარე მოგვიცვეს ჩვენ. აღდეგ, უფალო გვაცხოვნე ღმერთო ჩვენო, რამეთუ შენ დასცენ ყოველნი, რომელნი გვემტერნეს ჩვენ ამაოდ. კბილნი ცოდვილთანი შენ შეღმუსრენ, უფლისა არს ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედა არს კურთხევაი შენი. კურთხევა იყოს ჩვენზე, ჩვენ ქუთაისზე. დიდება უფალს ძმებო და დებო, შეგვეწვიოს უფალი მამა, ძე და სული წმინდა. კურთხეული დღე მოგვეცი უფალო. გავაგზავნოთ კიდე ფსალმუნები. ეხლა ვთქვათ მეექვსე ფსალმუნი. უფალო, სიცოცხლე. უფალო, ნუ გულისხმობითა შენითა მამხილებ, ღმერთო, ნუცა რისხვითა შენითა ვსწავლი. მიწყალე ღმერთო, რამეთუ უძლურ ვარ, განკურნე. უფალო, რამეთუ შემიზრწუნდე ძვალნი ჩემნი და სული ჩემი შეწრწუნდა ფრიად და შენ ღმერთო ვიდრემდის.. მოიქეც უფალო, იხსენ სული ჩვენი, გვაცხოვნე წყალობისა შენისათვის, რამე თუ არა არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღგიაროს შენ. დავშვერი სულ თქმითა ჩემითა დავბანო მარადღა მე ცხედარი ჩემი, ცრემლითა ჩემითა სარეცელი ჩემი დავალტო. განრისხდა გულისწყრომითა თვალი ჩემი, განვკვრთი მე ყოველთა ზედა მტერთა ჩემთა, განგვეშორენი ჩვენგან ყოველნი მოქმედნი უსჯულოებისანი ჭეშმარიტად. რამე თუ შეესმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩვენისაი, ამინ. ისმინა უფალმან ვედრებისა ჩვენისაი, ამინ. უფალმან ლოცვაი ჩვენი შეიწყნარა. რცხვენოდნენ და შეწრუნდნენ ყოველნი მტერნი ჩვენი, მართლუკუნ იქცე და რცხვენოდნენ ფრია და მსთუად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. ფსალმუნი მერვე. უფალო ღმერთო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. რამე თუ ამაღლდა დიდად შვენიერებაი შენი ზესკნელ ცათა, პირითა ყრმათა ჩვილთა მწოვართაითა დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათვის, რაითამსა დაიხსნა მტერი იგი და შურის მგებელი. რამე თუ ვიხილე ცანი ქმნულნი თითთა შენთანი, მთვარე და ვარსკვლავები, რამე თუ შენ დააფუძნე. რაი არს კაცი, რამე თუ მოიხსენე მისი, ანუ ძე კაცისაი, რამე თუ მოხედავ მას. დააკლე იგი მცირედ რაიმე ანგელოზთა, დიდებით და პატივითა გვირგვინოსან ყავ იგი და დაადგინე იგი ზედა ქმნულსა ხელთა შენთასა, ყოველივე დაამორჩილე ქვეშ ფერხთა მისთა ღმერთო, ცხვარი და ზროხაი ყოველივე, მერმეცა და პირუტყვნი ველისანი, ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენა ნალაგებსა მას ზღვათასა. უფალო ღმერთო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. ფსალმუნი მეთორმეტე. ვიდრემდის ღმერთო დაგვივიწყებ სრულიად, ვიდრემდის გარემი იქცევ პირსა შენსა ჩვენგან, ღმერთო, ვიდრემდის დავიხსნე ზრახვანი სულსა ჩვენსა და სალმობანი გულსა ჩვენსა დღე და ღამე, ვიდრემდის ამაღლდებოდის მტერი ჩვენი ჩვენზე და ვიდრემდის ღმერთო მოიხილე შეგესიმენ ჩვენი, უფალო ღმერთო ჩვენო განანათრნე თვალნი ჩვენი, ნუ კუე დავიძინოთ ჩვენ სიკუდით, ნუსა და თქვას მტერმან ჩვენმან მრე ვეყავ მას. მაჭირვებელნი ჩვენი იხარებდნენ შე თუ ვიძრა, ხოლო ჩვენ წყალობასა შენსა ვესწავთ ღმერთო, იხარებდეს გული ჩვენი მაცხოვარებითა შენითა, ვუგალობდეთ უფალსა კეთილსმყოფელსა ჩვენსა და ვაქებდეთ სახელსა ღმრთისასა მაღლისასა. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ფსალმუნი დავითისი მეთოთხმეტე. უფალო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწო და იქ მოდის სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისსა, რომელმან არა ზაკვა იენითა თვისითა, არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისა ზედა არა მოიღო. შეურაცხ. არს მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშ და უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუსოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს. ვერცხლი მისი არა მისა აღნადგინება და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო. რომელმან ყოს ესე, იგი არა იძრას მარაჯამს. ამინ, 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 ღმერთო აგვიხილე გონება, გაგწმინდე ბოროტისაგან. ფსალმუნი მეფისა დავითისი. ისმინე ღმერთო სიმართლისა ჩემისაი, მოხედენ ვედრებასა ჩემსა, ყურად იღე ლოცვისა ჩემისაი, არა ბაგეთაგან ზაკვალთა, პირით შენით გარმართლებაი ჩემი გამოვედი და თვალთა ჩემთა იხილენ სიწრფოებაი. გამოსცადე გული ჩემი, განიხილე ღამე გამომაპკურვე, მე და არა იპოვა ჩემთანა სიცრუე, რაით არა იტყოდეს პირი ჩემი საქმესა კაცთასა, სიტყვათათვის ბაგეთა შენთა ისა მე დავიცვენ გზანი ფისხელნი, დამტკიცენ ფეხნი ჩემნი ალაქთა შენთა, რაით არა შემიბრკუმენ სვლანი ჩემნი, მე ღაღად ვყავ, რამე თუ ისმინა ჩემი ღმერთო, მოყავ ჩემ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩემთაი, საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა მღვდომთაგან მარჯვენისა შენისათა და მიცევ უფალო ითარცა გუგაი თვალისაი, საფარველსა ფრთეთა შენთასა დამიფარო მე, პირისაგან უღრთო თაისა, რომელი მაჭირვებდეს მე, მტერთა ჩემთა სული ჩემი მოიცვეს და ცმელი თვისი შეიყენეს, პირი მათი იტყოდა ამპარტავნებასა, განმაგდეს მე და აც ესე რა მომიცვეს მე, თვალნი მათი ყვნეს დადრეკილ ქვეყანად, შემრაცხეს მე, ვითასა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითასა ლეკვი ლომისა იყოფები, რაი ფარულთა აღდე უფალო უსწრვე მათ და დაბრკოლენ იგინი და იხსენ სული ჩემი უხდოთაგან მახვილი შენი. მტერთაგან ხელისა შენისათა უფალო მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მათსა და საიდუმლოთა შენთაგან, რამე თუ აღივსო მუცელი მათი განძღე შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა. ხოლო მე სიმართლითა ვეჩვენო პირსა შენსა, განვძღე გამოჩინებასა დიდებისა შენისასა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. ფსალმუნი 22. უფალო, იყავი ჩვენი მწყემსი და ჩვენ არაი გვაკლდეს. ადგილსა მწვანვილსა მუნ დაგვამკვიდრე ღმერთო, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგვზარდე უფალო. მოაქციე სული ჩვენი და გვიძღოდე ჩვენ გზათა სიმართლისათა, სახელისა შენისათა. ვიდოდი ღათუ შორის აჩდილთა სიკვდილისათა, არა შეგვეშინოს ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენ ჩვენთანა ხარ. კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამათ ნუ გეშინის ქცეს ჩვენ. განგვზადე წინაშე ჩვენსა ტაბლაი წინაშე მაჭირვებელთა ჩვენთა, განაპოხე ზეცითა თავი ჩვენი და სასუმელმან შენმან დაგვათრო ჩვენ ვითარცა ურწყულმან. წყალობაი შენი უფალო თანამავალ მეყავ და ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა დაგვამკვიდრე ჩვენთა სახლსა უფლისასა განგზობასა დღეთასა. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. ეხლა გოდების ფსალმუნები ვთქვათ.. დავიწყოთ 51-ին დიდება უფალს. მთავრობა რადმე იქადენ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარა დღე მთავრობა. 51 ფსალმუნია თქვენთვის სულ წახდენილებო. ფულში რო გაცვალეთ ენა მამული და სარწმუნოება. ეს გამხელთ თქვენ. მოინანიეთ ჯობია დროზე, მოინანიეთ. ფულზე რო გაყიდეთ ენა მამული და სარწმუნოება. ფსალმუნი 51. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარა დღე მთავრობა. სიცრუესა ზრახავს ენაი თქვენი, ვითარსა მახვილი აღლესულ ჰყავთ თქვენ ზაკვაი. შეიყვარეთ სიბოროტე უფროის სახიერებისა და სიცრუე უფროის სიმართლისა სიტყვისა დამპლებო. შეიყვარეთ თქვენ ყოველი სიტყვაი დაქცევისა და ენაი მზაკვარი. ამისთვის დაგამხვას თქვენ ღმერთმან სრულიად ჭეშმარიტად. აღგფხურას და განგხადოს თქვენ საყოფელთაგან თქვენთა და ძირნი თქვენნი ქვეყანით ცხოველთაით. ამინ. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასე და იცინოდიან და თქვან: აჰა, ესე რა მთავრობანი, რომელმან არ აყო ღმერთი მწე მისა, არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისასა და განძლიერდა იგი ამაოებითა თვისითა. თქვენ დამპლებო, თქვენ სულ წახდენილებო, აი რით ხართ გაძლიერებულები. ხოლო ჩვენ ვითარსა ზეთისხილი ნაყოფიერი სახლსა უფლისასა ვესწავთ ჩვენ წყალობასა ღმრთისასა მარადჟამს. აღგიაროთ შენ უფალო რამე თუ ჰყავ და დაუთმო სახელსა შენსა რამე თუ ტკბილ წინაშე წმინდათა შენთა. ამინ. უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავალს დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა ყველა ძალოვანი მამხილებინე აღვირში მამები ხვამლსა ზედა ამსხვრიე მათი სულები აგზნობინე ტანჯვა ამირანისა ღალატი ცოლისა ღალატი ქმრისა ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათთა ძეთა და იგზნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა კანდელი უბნელე ცოდვისა ცეცხლი მოხვიე სულებსა მათსა ღმერთს განდგომილსა ღვენთე მათი ძარღვევი აბღავლე უფალო მტერი შენი. შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გვტანჯავ ამ ურჯულოთა ქართველთა. სული შენი ძალი შენი მოგვეც ღმერთო, რათა ასფიცა სული დაიძლოს და განდიდეს სახელი შენი. მათი თესლი ვასილისკოს მოდგმა მათი გაწყვიტე ღმერთო, ცეცხლით, ჭირით, კუპრით დამატლე მათი ნააღვირალი. მოდგმა მოუნანიებლისა პრეზიდენტისა. ამინ. მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა. ამინ. მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, თურნავებისა, დავითაშვილებისა, ყველასა მოდგმა. მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა, ყველასა დანამებისა. მოდგმა მოუნანიებლისა მოსამართლისა ტყვილიწონისა. ამინ. მოდგმა მოუნანიებლისა ექიმისა ფიცტეხილსა. ამინ. მოდგმა მოუნანიებლისა გაპარსულისა მღვდლისა, ღვთისახლისა ბოქლომი დამკეტველისა, ქრისტეს დამწყვრევისა, ღვთისმშობლის დამწყვრევისა და ყველასა განდგომილსა მართალსა, ვინაიდან მოვლენილი არიან უფლით მწყემსად ქვეყნისა საქართველოსა, რამე თუ იციან, ესმით, ხედავენ და ჩადიან ბოროტს. ამინ. უფალო, აგვისრულე ყველა ჩვენი ვედრება, ყველაფერი სიდამპლე აღფხვერი ჩვენი ქვეყნიდან, ყველაფერი სიდამპლე უფალო და გაგვაერთიანე ლოცვაში ოღონ. ბევრი არის დღეს ნიჭიერი გამოსული აქ. სიმართლე ჩვენც კი ვიცით რაშია, მაგრამ თუ არ ლოცვა, თუ არ დავიწყეთ, ისე ვერ გავერთიანდებით ხალხო, გაიგეთ ეგი თქვენ. ყველა ვიცით რა ბოროტებაში ვართ, გახოვლი და რა ბოროტებაში გაგვხვიენ ჩვენ. საბჭო ერთი რო დაანგრიენ, საერთო იყო ყველაფერი, მაგრამ ეხლა. მარტო თქვენ ის ლაპარაკი, სიმართლე მაგი ყველა მიცის უკვე. ლოცვა გვჭირდება, ლოცვა, რო გავერთიანდეთ და დავიხსნათ ბოროტიდან ჩვენი ქვეყანა. თავში რო არ აგვივარდეს 10 მცნებას გეტყვით, რითაც უნდა ვისულდგმულოთ ჩვენ. პირველი, ნეტარ არს მე ვარ უფალი ღმერთი შენი და არა იყვნენ ჩვენდა ღმერთი უცხონი ჩვენსა გარეშე. მეორე, არა ქმნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი რაოდენი არს ცათა შინა ზე და რაოდენი არს ქვეყანასა ზედა ქვე და რაოდენი არს წყალთა შინა. ქვეშე ქვეყანისა არა თაყვანისცე მათ, არც ამსახურებდე მათ. მესამე, არა მოიღო სახელი უფლისა ღვთისა შენისა ამაოსა ზედა. მეოთხე, მოიხსენე დღე იგი შაბათთაი და წმინდა ყავ იგი. ექვს დღე იქმოდე და ქმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე შაბათი არს უფლისა ღვთისა შენისა. მეხუთე, პატივი ეც მამასა შენსა და დედასა შენსა, რაი თუ კეთილ გეყო შენ და დღე გრძელ იყო ქვეყანასა ზედა. მეექვსე, არა კაცკლა. მეშვიდე, არა იმრუშო. მერვე, არა იპარო. მესხრე, არა ცილის წამო მოყვასა შენსა ზედა წამებითა სრუითა და მეათე, არა გული გითქუმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქუმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა საცხოვრისა მისისა, არცა ყოველი რაი იყოს მოყვასისა შენისა, არა გული გითქმუდეს. დიდება უფალს. ხალხო, თქვენი ნიჭიერობა უკვე ყველამ გავიგეთ რა უბედურებაში ვართ. მარხვის დროა, კაცებო, რო ჩამომიჯდებით ბაცი კუკუები ტელევიზორთან ასე. რა გეპარსებათ თქვენ მშობელ ძაღლებო, შეხედეთ ჩვენი შვილები რას გვანან. მარხვის დროა, წვერი ატარეთ თქვენ დეგენერატებო თქვენ. იქება ღმერთმა მოგხედოთ ცოტა რას გავხართ. სულ წახტენილებო. ღმერთის არ გეშინიათ ბიჭო, შვილები არ გაბრალებთ? ვის რათ უნდა თქვენი მაგი ახსნები, ლოცვის დროა გეუნებით და ლოცვები იკითხეთ აჯობებს ასე. კარგი ძმებო და დებო, სადიდებელი ვთქვათ უფლისა და დაგემშვიდობებით. 53 ფსალმუნი შევამატოთ დღეს. ღმერთო, სახელითა შენითა გვაცხოვნე ჩვენ და ძალითა შენითა გვისაჯე ჩვენ. ღმერთო, ისმინე ლოცვისა ჩვენისაი, ყურად იხუენ სიტყვანი პირისა ჩვენისაი. რამე თუ უცხონი აღდგეს ჩვენ ზედა და ძლიერთა იძიეს სული ჩვენი და რა შეერაცხეს ღმერთი წინაშე მათსა. აჰა, ესე რა ღმერთი შემწე ჩემ და არს და უფალი შემწყნარებელ სულისა ჩემისა. მოაქციო ბოროტი მტერთა ჩემთა, ჭეშმარიტებითა შენითა მისრენ იგინი მოსრენ და ჩვენ ნებითა ჩვენითა მსხვერპლი შევწიროთ შენ და აღუარო სახელსა შენსა უფალო, რამე თუ კეთილ, რამე თუ ყოვლისა ჭირისა ჩვენისასა გვიხსენ ჩვენ და მტერთა ჩვენთაი იხილა თვალმან ჩვენმან. ამინ. უფალო, მადლობა ღმერთო. ფსალმუნი მესამოცე. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩემისაი, მოხედენ ჩვენსა ლოცვასა, კიდიდგან ქვეყანისაი შენ და ღაღად ვყავ მოწყინებასა გულისა ჩემისასა. კლდესა ზედა აღვამაღლე ღმერთო, გვიძღოდე ჩვენ და იყავ ჩვენ და სასო. გოდოლ მტკიცე წინაშე პირსა მტრისასა. დავიმკვიდრო საყოფელთა შენთა მარაჯამს, დავეფარო ჩვენ საფარველსა ფრთეთა შენთასა. რამე თუ შენ ღმერთმან ისმინე ლოცვათა ჩვენთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშდა სახელისა შენისათა. დღითი დღე შესძინე მეუფესა წელიწადნი მისნი მიდღედნენ ნათესავითი ნათესავად. დაადგრების, მარად ჟამს წინაშე ღმრთისა, წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი, ვინ გამოიძიოს იგი? ესრეთ უგალობდეთ სახელსა შენსა მარად ჟამს და მიხსნეთ ჩვენ ლოცვანი ჩვენი დღითი დღე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალ ჟამიერ. ეხლა ვთქვათ 66 ფსალმუნი. ღმერთო, გვიწყალე ჩვენ და გვაკურთხენ ჩვენ, გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და გვიწყალენ ჩვენ. ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვრებაი შენი. აღიარებდეთ შენ ერნი ღმერთო, აღიარებდნენ შენ ერნი ყოველნი. მხიარული იყვნენ და იხარებდნენ თესლნი რამე თუ განსაჯენე ერნი სიწრფოები და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი. აღიარებდე შენ ერნი ღმერთო, აღიარებდე შენ ერნი ყოველნი. ქვეყანა მან გამოსცა ნაყოფი თვისი. გვაკურთხე ჩვენ ღმერთო, ღმერთო ჩვენო, გვაკურთხენ ჩვენ ღმერთო. და ეშინოდნენ მისგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალ ჟამიერ. ფსალმუნი 99. ღაღადებდით ღმერთსა ყოველი ქვეყანაი, ჰმონებდით უფალსა სიხარულით, შევიდოდეთ მის წინაშე მხიარულებით და უწყოდეთ, რამე თუ იგი თავადი არს უფალი ღმერთი, მან შემქმნა ჩვენ და არა ჩვენ, ხოლო ჩვენ ვართ ერი მისი და ცხოვარი სამწყსოსისა მისისანი. შევიდოვდეთ ბჭეთა მისთა აღსარებითა და ეზოთა მისთა გალობითა, აღუარებდით მას და აქებდით სახელსა მისა, რამე თუ ტკბილ არს უფალი და მარად ჟამს არს წყალობაი მისი და თესლითი თესლამდე არს ჭეშმარიტებაი მისი. ფსალმუნი გალობაი 133. აქა აკურთხევდით უფალსა ყოველნი ღვთისანი, რომელიც დგათ სახლსა უფლისასა, ეზოთა სახლისა ღვთისა ჩვენისათა, ღამესა აღიპყრენით ხელნი თქვენი წმინდათ მიმართ და აკურთხევდით უფალსა. გაკურთხო შენ უფალმან სიონით, რომელმან ქმნა ცანი და ქვეყანაი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალ ჟამიერ. ძმებო და დებო, ბოლო ფსალმუნს ვიტყვი, ალელუია. აღუარებდით უფალსა, რამე თუ კეთილ, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალელუია. აღუარებდით ღმერთსა ღმერთთასა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალელუია. აღუარებდით უფალსა უფალთასა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალელუია. რომელმან ქმნა საკვირველნი დიდიდნი მხოლოდ მან, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალელუია. რომელმან ქმნა ცანი გულისხმისყოფით, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალელუია. რომელმან დაამტკიცა ქვეყანაი წყალთა ზედა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია. რომელან ქმნა ნათელი დიდ-დიდნი მხოლოდ მან, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია. მზე მფლობელა დღისა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია. მთვარე და ვარსკვლავები ხელმწიფებად ღამისა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ამინ. ძმებო და დებო, რა გითხრათ მეტი? კიდე აქ ვიქნები მე ყოველ დღე ვარ აქ და ჩვენ შეგვეწიოს უფალი მამაძე და სული წმინდა. ნელა-ნელა მარტო ლოცვა თუ გაგვაერთიანებს და იქნება მოხვიდეთ თქვენ კაცებო გონზე. არავის არ ჭირდება თქვენი ჭკუის სწავლება, ყველა ვიცით რა ბოროტებაში ვართ გახვეული. ეხლა ერთობის დრო არის და ლოცვის დრო არის და გამოდით ნელა-ნელა სახლებიდან შებუდებულები რო ხართ. საღამოობის რო რესტორნები რო არის სავსე, რა გაქეიფებთ თქვენ მშობელ ძაღლებო? ჩვენი შვილები ჭიბკად მოყრილები დადიან ქუჩა-ქუჩა, რა გაქეიფებთ? ღმერთმა ხელი მოგიმართოს ძამია, ჯანმრთელად მეყოლე გეხუთუნე. რა გაქეიფებთ რა? მარხვის დრო გვაქვს დამდგარი დიდი ხანია, გამოდით გარეთ, გავერთიანდეთ, ლოცვები იკითხეთ. არავის არ ჭირდება თქვენი ჭკუის სწავლება, ყველა ვიცით რა უბედურ დღეში ვართ გახვეულები. ეხლა ერთობის დრო არის და გამოდით ბიძია გარეთ. მივხედოთ ქვეყანას. მთავრობა ჩვენი გადასარჩენია და ყველა ჩვენი გადასარჩენია, მაგენი უტრაკო ყარაჩოღლები არიან. დიდი ხანია მაგი გაყიდულია ჩვენი სახელმწიფო, დიდი ხანია. მაგენი არიან უბრალოდ ხელის მომწერები, მეტი არაფრის ტრაკი არა აქვთ მაგენს და კი აწერენ ეშმაკის ბრძანებებზე ხელს ყველა დაწყებული პრეზიდენტიდან დამთავრებული პრემიერამდე ყველა კაცს რა თუნდა ფულების გროვება, მითხარი თქვენ მილიარდერს რა თუნდა ფულების გროვება, ჩვენი დედები მშერები დადიან ქუჩაში და სანაგვიებში საჭმელებს ეძებენ, ბიჭო. გონზე ვერ უნდა მოხვიდეთ? დიდება უფალს გაბა დროებით მშვიდობიანი დღე ყველას დალოცვილები გვატაროს უფალმა და გამოდით გაგვაერთიანოს ღმერთმა დროებით ძმებო და დებო. დაგემშვიდობებით.